ადგილობრივი შეკრების მესამე დღეს ჩვენი კოგნიტოველები ჩვენთვის უსაყვარლეს და მონათრებულ პედაგოგ ზეიკო წულუკიძესთან, ინკოგნიტოს კურს დამთავრებულ და აწუკვე წარმატებულ ფოტოგრაფ არი ნიქაბაძესთან და ისრაელიდან სპეციალურად ჩამოსულ სცენარისტთან და ჟურნალისტთან ქალბატონ მადანა არონაშვილთან ერთად ვეწვიებ დედაოს სასიამოვნო გარემო და ოთახი, სადაც ცხადები იყო საკმაველი სული ყოგანბიო ფანტომი. ის შეს გაწყობას რადიკალურად სრულდა. ვისაუბრეთ ახლა მომავალში დედათა მონასტრის აშენებაზე, მის ერთჩვეულებრივ დღეზე, სარწმუნოებაზე, წმინდა იოანესა და მის სასწაულებზე, თუ რა შეუძლია ლოცვას, რომ ის შვერის ყველა გვარდგილოს. Do you remember how this first begun? Teeth were white and our skin was young. Eyes as bright as a Spanish sun. We had nothing we could hide. Now my dear, we are too cold. Clean desperately to winter trees. Cora, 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 while the sirens blare outside. Rest is just going to slot so. Ideal rick snooper. Well, okay, yeah. რიქში მადლობას მოგახსენებთ ინტერვიუსთვის. და მაინტერესებს იგეგმება თუ არა ამ ტერიტორიაზე მონასტრის აშენება. იგეგმება ამ ტერიტორიაზე მონასტრის აშენება. აქ არის ერთი ადგილი, რომელსაც ეძახიან გული გორას, აღმართეთ იქ ჯვარი და ველოდებით ჩვენი სპონსორი როდის დაიწყებს მონასტრის მშენებლობას. ახლა კი ჩემი კოლეგები დაგისვან შეკითხვებს. დიახ, გესმა. მოდიან თუ არა სტუმრები თქვენთან და რა ასაკის? მოდიან სტუმრები ჩემთან. ყველა ასაკის მოდის. მოდიან. კითხულობ მათთვის ლოცვებს, ერთად კითხულობთ. ფეხმარები მათ ლოცვაში. რა გრძნობა გეუფლებათ, როდესაც ლოცულობთ? გრძნობა მეუფლება, რომ აი სიხარული მოდის. ცი, როცა ლოცულობ, აი ვერავინ ვერ მოგერევა, ძლიერი ხარ, იცი? რაღაცა ძალიან დიდი გრძნობა არის ლოცვა, როდესაც სწორად ლოცულობ და გულით ლოცულობ. რა არის დედაოთა სულიერის სიმშვიდე? ლოცვა ისევ, ლოცვაში ყოფნა სულიერი სიმშვიდეა. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, თქვა ადამიანებს რა კურთხევის შემდეგ ანიჭებათ ახალი სახელი და თქვა რა უნდა კურთხეს დედა იოანე? ჩემი სახელი იოანე მოწყალეს ეკუთვნის. იოანე მოწყალე გახლდათ მე-6 საუკუნის პატრიარქი. ეხლა არის ვენეციაში. ესე მოშე, როგორ ვთქვათ, ეს დაბრძანებულია მისი ცოცხლად მე-6 საუკუნის ბერი და წარმოიდგინეთ, სასწაული პიროვნება გახლდათ. ეს იყო ძალიან მოწყალე. ძალიან მოწყალე და მისი ცხოვრება და მოღვაწეობას რო გავეცანი, ძალიან მომინდა, რომ მთელ საქართველოს გაეგო მისი მოწყალების ამბავი. და გადავწყვიტე, რომ ხატი დამეწერა, დაუჯდომელი დამეწერა, მომეძიებია, გავაკეთე ესენი ყველაფერი და ძალიან დიდ სიხარულს მანიჭებს მისი ლოცვა და ვეხმარებით ხალხს. მოწყალებას ღებულობს ადამიანები, რომლებიც კითხულობენ იოანე მოწყალეს. დაუჯდომელს. სანამ აქ მოვიდოდი, გავიარე მორჩილება იერუსალიმში. იერუსალიმში დავდივარ ხოლმე, გორნი მონასტერში ესეთი არის. იერუსალიმში, სადაც დაიბადა იოანე ნათლისმცემელი. და ღვთისმშობელი და ელიზაბეთი შეხვდნენ ერთმანეთს იმ ადგილზე და
ძალიან დიდი სიხარული და სიყვარული მაკავშირებს იერუსალიმის ამ მონასტერთან. დედაოს წოდება რომ მიიღო, რა თქმა უნდა, სურვილი უნდა ქონდეს პირველ რიგში, ხო? სურვილი უნდა ქონდეს. ამისათვის არის დიდი სიყვარული საჭირო კიდევ, რომ ამ გზაზე წახვიდე. დიდი სიყვარულმა მომიყვანა მე მონასტერში. რა მოგიყალათ გადაწყვეტილებამდე, რომ მონასტერს დაახვეწილიყავით? დიდმა სიყვარულმა. მე ეკლესიაში მინახავს, როგორ აზიარებს ხდელი მრევლს. როგორ ხდება ეს დედათა მონასტერში? მე ეხლა ჩექმნილი ვარ, ჯერ ერთი წელიწადი არ არის. და როგორც ასეთი მოგახსენეთ, რომ ჯერ შენების პროცესში ვართ და მე მიწევს ხოლმე ერში ჩასვლა და იქვე ზიარო. ყავს მოძღვარი. აღსარებას მას ვაბარებ და ვეზიარები სამებაში უფრო მეტად. ასე რომ ჯერ მე ტაძარი არ მაქვს, რომ აქ ჩავატაროთ წერვაფი. როგორ იწყება თქვენი ერთი ჩვეულებრივი დილა? დილა იწყება ვდგებით, ლოცულობ. შემდეგ ტრაპეზს მე თვითონ ამზადებ, სტუმრებს მე თვითონ ღებულობ, ერთი სიტყვით მარტო ვცხოვრობ. ყავს ზაღლი კორა და ჩემთან ერთად ცხოვრობს ზაღლი. ისე დავიჯე თან და მაქვს ერთი სარი ყველაზე ლამაზი როა ჩემიცა დედა იუადა ჩვიდოდ გაგუბრას ბიზიდან ისეთი სიცოცხლე საოცარი შეიქმნება დაგეუბნა მისი სურნელი თან გაყვება თითოეული გოგრძელოს დაგვირიგა ბროშურებიც მინდა იონეს საოცრ თბილი საუბარი გამოვიდა მოდივარ და მიხმობს ჩემი თაობა ათასნაირ ფიქრებს მივდევ იმერი ნებახვთი საკფარავს თამომავლობას ამ ცხოვრების თამლოცველი ვიქნები ნედარება ცოდნა სიტყვა ქართული ასე მადლით სასიკეთი კი შეგახს ვარ ფოტოები. ეს იგი ფოტოს აქ მშიჩაიჭერ ბერტონს ხა საიტებში მოგონებული.